Მესტიაში კი მთის დღესასწაულს უღვირისტებასთან აღნიშნავენ. Ადგილზე მუსიკალური გასართობი და საბავშვო ღონისძიებები მიმდინარეობს. Ადგილობრივ სტუმრებსა და უცხოელ ტურისტებს ცნობილი შემზარეულები ადგილობრივი კერძებით უმასპინძლდებიან. საღამოკის სუხიშვილებისა და ქართველი შემსრულებლების კონცერტებით დასრულდება. ნათია ქენქაძე მესტიიდან. Ისტრები მესტიაში დაიწყო, ალბათ ხედავთ კადრში ჩემ ზურგს უკან როგორი ფუსფუსი აქ მონაწილეები უკვე შეიკრიბნენ და ელოდებიან სტუმრების კიდევ უფრო შემომატებას, როგორც ადგილობრივებს, ასევე უცხოელ ვიზიტორებს. აქ მონაწილეობენ როგორც დედაქალაქიდან ჩამოსული ცნობილი შემსრულებლები, ასევე ადგილობრივი მსარეულები, რომლებიც სთავაზობენ სხვადასხვა კერძებს სტუმრებს. ადგილობრივებს ძირითადად აქვთ ტრადიციული სვანური კერძები წარმოდგენილი, როგორც არის კუბდარი, ჭიშდვარი, თაშმიჯაბი და სხვა კერძები, რომლებიც სახელების დამახსოვრებით ებაც რთულია, მაგრამ გემო ნამდვილად არასდროს დაგავიწყდებათ. რაც შეეხება ცნობილ დედაქალაქიდან ჩამოსულ შემსრულებლებს, მათ გარკვეული ინოვაციური ვარიანტები შესთავაზეს, აქ შეკრებილებს გარკვეულწილად გარდაქმნეს მთის ტრადიციული კერძები და სწორედ ამ ექსპერიმენტებს წარმოადგენენ და ადგილობრივ მსარეულებსაც გაუზიარებენ საკუთარ გამოცდილებას. გარდა კულინარიული ნაწილისა, მთის დღეებს მესტიაში აქვს ძალიან მრავალფეროვანი სხვადასხვა მიმართულება. აქ იმართება გასართობი ღონისძიება, რამდენიმე წუთში აქ უნდა დაიწყოს ჭიდაობა, გამართება დოღი, რომელიც განუყოფელი ნაწილი არის მთის დღესასწაულების და ასევე ადგილობრივ მეწარმეებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ წარმოადგინონ საკუთარი პროდუქცია და არა მხოლოდ უკვე მზა პროდუქტი, არამედ მასტერკლასები შესთავაზონ ადგილზე მოსულ დაინტერესებულ ვიზიტორებს. რა თქმა უნდა, მთის დღეებს მესტიაში აქვს მუსიკალური ნაწილიც, აქ მთელი დღის განმავლობაში იქნება მუსიკალური გაფორმება, საღამოს კი უკვე სცენას დაიკავებს ანსამბლის ხიშვილები და ასევე ქართველი შემსრულებლები. ამოვედი სვანეთში, რომ გავუზიარო ჩემი ცოდნა სვანებს, ჩემი შეხედულება სვანურ კულინარიაზე და შევთავაზებ დღეს ორ ჩემს საავტორო კერძს, რომელიც კონკრეტულად აი ამ ფესტივალისთვის შეიქმნა და ეს არის ტრადიციულ ინგრედიენტებზე დამზადებული სვანურ უკვე ჩემთვის სვანური კერძი. ერთი იქნება ჯინჭრით და მეორე იქნება ფეტვით. მინდოდა რომ აი მეჩვენებინა ჩემი გამოცდილება და ჩემი გაკეთებული ჭიშდვარით, რომ დააგემოვნოს ხალხი და მოეწონოს. მთის დღეებში პირველად ვღებულობ მონაწილეობას, მაგრამ გამოფენები რაც ტარდებოდა, ვღებულობდი მონაწილეობას და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღეა ესე მიმაჩნია, იმიტომ რომ მთის პოპულარიზაცია ადგილობრივებშიც ეს დიდ იწვევს უფრო დიდ მოტივაციას. სვანეთის მთის დღეები იმართება მესტიის მახლობლად უღვირისტებასთან და ყველა მსურველს ელოდებიან. აქ ადამიანებისთვის, რომლებსაც ტრანსპორტირების პრობლემა აქვთ, ეს საკითხი არის მოგვარებული. მესტიის ცენტრიდან მთელი დღის განმავლობაში უღვირისტების მიმართულებით იმოძრავებს უფასო ტრანსპორტი, რომელიც მოემსახურება ყველას, ვისაც აქვს სურვილი, რომ მოვიდეს აქ ადგილზე და შემოუერთდეს ძალიან მრავალფეროვან ღონისძიებებს. მესტიიდან ნათია ქენქაძე საუბრობდა.